მეგობრებო, მე ვარ ანა და დღეს მე თქვენ წარმოგიდგენთ ულტუნეტს. მოკლედ დავიწყოთ. მე ხა ვიყოფები სოფელთან, აი ერთი ზომბი უკვე მოდის. არის, აი ხა მე მან მომცა ენერგეტიკული სასმელი. ხა წავალ და სოფელში შევა სხვა ზომბებსაც მოხავ. აუ, კიდე მოდი მოდის. ერთი ეს ერთი ეს ორი ვანდეს სოსხლი ძალიან დამაკლდა. ისიც ასე. აბა ხა წავედით. ა ზანგი ზომბი მოდის. გამარჯობა, პირდება რომ ესე იგი აღარაფერი არ არის. და ბა შემდეგ ოთახში ვნახოთ. არც იარაღი კაი. მოკლედ ახლა უკაცრავად მოკლედ ახლა წავიდეთ მარკეტში შევალ. აქ არის კიდე ერთი ენერგეტიკული სასმელი. ენერგია მნიშვნელოვანია ბანანის ყოფილა. ნახოთ, აქაც არაფერი არის. მოკლედ მე თქვენ მცირედი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით. მოკლედ დაგიბრუნდით. სამწუხაროდ მომკლეს და ჰომ კიდე სასმელი. აქ ციხია, ციხეში შესვლა ძალიან სახიფათო, ამიტომაც აი იქ სოფელში წავიდით. შემდეგ ვიდეო მე მექნება ჩემს მეგობართან ერთად. ისე ულტუნეთზე გადავიღებთ. მე და ლუკა. სხვათაშორის მინდა რომ გამოიწეროთ მისი არხი იქნება, მისი არხის სახელწოდება იქნება აღწერაში და გთხოვთ დალაიკოთ და ნახოთ ვიდეოები. ცოტა სწრაფად ავიდეთ. არა, ეს ენერგია გვეცლება. მე დავიღოთ ხა ენერგეტიკული სასმელი და წავიდეთ ხა უახლოეს სოფელში. სხვათაშორის ეს არის ძველი ვერსია, ახალ ვერსიაშიც საკმაოდ ბევრი რამეა, თუმცა იქ ერთად თქვენ მეგობართან ერთად ვერ ითამაშებთ სამწუხაროდ. მცირე პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით. მოკლედ დაგიბრუნდით, აი ზომბები. ეს არის ავადმყოფო, მაგრამ სამწუხაროდ ავადმყოფოს მანქანა აფეთქებულია და შინი ჩასხდომას ვერ შევძლებ. ანუ ჩადდომას მე ვერ შევძლებ, აი ანძაც. აქ საკმაოდ ბევრი რამეა. ერთი. ვაიმე! არა, კიდე უნდა გავიქცე სასწრაფოდ და სასხლი უნდა მომიმატო. კიდე კაი მომიმატა. და აბა ხა შეტრიალდით. ვაიმე დედა! ო! აიმე, სათქა დაურჩი. აიმე, სათქა დაურჩი. ეხა ენერგია უნდა მომიმატო და ისე უნდა ჩავიდე ქვემოთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეს ნახავ. აბა ხა ხტეთ. აბა ქრამე კონდეთ ამ ზომბებს არაფერი. სხვათაშორის აქ არის მრავალნაირი ზომბი, მაგალითად არის შავი, ჩვეულებრივი ფერმერი და კიდე რავი. ეს არის ძველი ვერსია და ამიტომაც ჩანდება ბინტი აღარ მაქვს. ავადმყოფოს იმაში უკვე ვიყავი, მაგრამ აბა აქ თუ ვაშლი. ეს საჭმელი, ეს კარგია. ნახოთ კიდე რა გვაქვს. ენერგეტიკული სასმელი ვაშლია, ასე შევჭამ. აი კიდე ენერგეტიკული სასმელს სწავლობენ. ო, ისე კიდე პიტა მაქვს. ბიტას ვეხმარ. ბიტა ეს ძალიან კარგია სხვათაშორის. აბა ეხა მოდი თო მანდა მე შეყვანია რატომ მოდი სულ ჩემთან. არა, მას ნაგები ფუმი ჩემია. არა
ჩვენ დავაეგრათ არბის. აბა ხმოეთრია. მან ცელდე. ა! ვაი მე დედა. ო, ენს გეტი გულს მე. აბა მოკლე გეთი. აბა ხა წავიდეთ იმასთან. ა, ჯერ ეს ყოფილა აყალი. მოეთრიე. აი მე. თანამე მივედი იმან ის მოვიდა. ესე იგი ეკლესიაში სტადიონზე თურმე ზომბები და მე არ ვიცოდი. არა, მომკლა. ჯანდაბარ არ ეკლამებია. სამწუხაროდ მომკლა. ამიტომაც თავიდან გავჩდი, მაგრამ ეს სხვა სოფელია. მე მგონი დამწვარე პოლიციის მომხანა იქ. ეს ერთი. ეს ორი. აბა ხე შემდეგი თუ მოვა. ორი სამი. მომცდია. ვაი მე და ორი ერთად. აბა თავიდან ჩადოთ. ჩემო ერთი დარტყმაც და ეგავარო. ორა. ნუ თუ ახავ ინდრა მე მქონდეს რა. ეს სოფელია რა. რომ მომკლეს ეკლესიაში მომკლეს ახლა შევალ ეკლესიაში და ავიღებ ჩემს ნიტებს. აბა მოიწრიე შენო. ო! ეე, გურდინა თავდახმა ეგრა წესია. მოცილი ეგიდან. დამპალო, დამალო, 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 მოცილი ეგიდან. არარარარა. ბილდი, სორი. აბა ახლა მოიწრიე. მოცილი ახლა შეიდიოდო შენო. კიდე რომ მომკლა? ვერ მოგართვი. ეხა ჩემი ნიტებს ავიღე. მარა ერთ შტერს უმც უნდა გავუკლავდი კიდე. თქო კიდე დალაიკოთ ჩემი მეორე მეგობრის არხი, ეს არის. აი მე დედა. ვაი მე, ვაი მე, ვაი მე, ვაი მე, ხარ მომკლა. აი რა კიდე. წყალი. ხესან გავჩდი ახლა. ეს შევალა ციხეში და ვნახოთ რა ხდება. ხეს ახეს მოჭრან მინდა გაცო. სახს მითომ ახლა სახს ვიშენებდი რა. მე ხა მე მცირედი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. აი უკვე ციხეში ვარ და უკვე ორი შავი ზომბი. ვაი მე. მოც არა სამი. რარარარარარარა. არა! კიდე უნდა გავიქცე. და! უკან ამწენი მომსტე. არა. ნუ მოკლედ მეგობრებო, ეს ესე დავასრულეთ ეს ვიდეო. მართალია ცოტა უცნაური დასასრული აქვს, მაგრამ მაინც გემშვიდობებით, გთხოვს დაალაიკოთ ჩემი მეგობრების არხი, ასევე ჩემი ახალი მალე ახალ ვიდეოებს დავდებ ფორტუნეზე, რაფთ ონლაინზე, მაინკრაფტზე და ასე შემდეგ. შესაძლოა მობაილ ლეჯენდებს გადავიღო. გთხოვს დაალაიკოთ ჩემი არხი და დიდი მადლობა რომ ჩემ ვიდეოებს უყურებთ. ნახვამდის.